Moin zusammen, mit Trigger of the Boomer War, Vitalisch in der Netherthrone, ich hab da danke online, ist Let's Plays, ich hab mehr Katastrophe, aber gerade mir hat danke online, Let's Plays, aber da hat auch wirklich, da haben wir dann aber, hat zu tun, Let's Plays, ich hab mit der Amnis, Arix Nebara, ich hab, ich hab die, wo ich, Magan Tat, Schobi, ich hab das, Arix Nebara, ich hab das, Arix Nebara, ich hab das, Schobi, ich hab das, მე მინდოდა რამე განსხვავებული გამოკეთებინა და ამიტომ მე Let's Play-ს გადავიღებ პატარა კლუბებში ვინჩი Let's Play-ს იღებს ჩემი აზრით ტიტულებში და მე გადავწყვიტე Let's Play გადამეღო პატარა კლუბში და ასევე გადამეღო ჩემი მინდოდა ცოტა ესაც გადამეღო ისეთ კომბინაციით რაც უცხო ალბათ იმიტომ რომ ჰანეთ პულიმიოტი რომდესაც პულიმიოტს უწოდებ, ანუ პულიმიოტი ჩემთვის არის ერთ-ერთი საუკეთესო კომბინაცია, როცა ნარა მშვენიერი კომბინაცია, ჩემი აზრით და ბევრისთვის ძალიან მოხერხებელი კომბინაცია, მაგალითად ბრონს ახლა ეს ასე ემორგონეტი, ემორგონს მოუკეთ დანიჯი და კოტა კვილოსკაია. Ну, женя там аж мидис. Ты чалкрити мац, ром гигарии, да, ты чалкрити мац, ром патаратури, а женя там аж мидис. Хом, я там аж в Амтурис Сахелия Арена. Сейчас сюда вот, да. Ай, Горди, я говорю, вот уши. Да, голди мне выхожу. Блин, голди вода у меня хэ. Чем брали я? Чем я злю голди сахи вам тору? Лази карга тахлу свидеки. Он карга вам злю. Тори арис дыму, она ача в теха плаге визит вода. Писаем тору, что та есть эту комбинацию, там ашу, бро. Он гони флаге визит эту комбинацию, она арис. А ой, вара, как это, рапи. Нуби арасут ара. Чеми азрит, хо, флагеми сазиди комбинация. Нам била тарарис, эс комбинация. Тан, перицми эния, тацу акцо тарми танакуя. Чуи танам тацу амито, роца вишви, пушия, роца вишви ица. Хороша вишви давно мецодеба. Ицавс, кай киде ра миндота ха раме товарси ахлезе саубари. Ано товари сиахле. Айс исети диди сиахле, афедан агакетебули. Радган ис чеми пирвели летлея. Пирвели летлея ромесо тавдеби ютубзе торе. Сатле летлея омрав гадаузе. Мисатус тавда умецода, ту рогор шезлевди летлея гадазебас. Ში დაწაგვარ და მაგრამ არა უფრო კომპუტავ. ბლინ. კომპუტეთ მე და იზიდან ვიგა. იზიდა გიგარი მეხმარება. კომპუტოზე ხარ გოშედი. ეს ასე. რავი, ეს კომბინაცია ამ ტურში შესანიშნავ კომბინაციაა, თუ გითხავთ. ემორი რა მყავს, ემორი მყავს იზიდა მარტო. Мара, дрес майс гадал, что ро ратом гацар даме энергия имитору. Дрес гадал, что ро даме энергия имитору. Уцхо да оригиналу риска кетеба имитору дараме. Тан мейхару гнарав. Нес сэшоле вас мазлев, что муго шоуле бриват. Эти эчит, долашит, и интерон ротсам рангзе арис виме.
ანარავს იმიტომ რომ ნასკი ვრცელდება ახლა ეს ისამი არა ცოტა ნუთხი ერთი ნატო გაიქცა არ ვიცი კიდე რა ვილაპარაკო ეხლა თამაში და შეიძლება რა ვიცი არ იცი ეს თამაში ხა თამაში დახსნას მე არ დავიწყებ იმედი ვარ დიდი იმედი ვარ რომ ვიცი ამ ის უყურებს თამაში იცის კოროლი ჩათის გამორთვა და მავის და იმედი მაქვს რომ ხელს არ შემიშლის. ალბეთ კიდე დაანინობა ვიგეთ 67 კაი აი ეს უსადგებლო ჩვევა უსადგებლო ჩვევა მაქვს ხო ტაფს ვაჭრ ყვილ უბრალოდ ამჭირება ქულებით არ შემიხედე უბრალოდ ტაფს დავაჭირე რატო არ ვიცი უკვე ნარაობაში ვშვები იმიტომ რომ აზრი არ აქვს უკვე ამათთან არაობას ისე რაღაც წინააღმდეგობა უგვიწიენ ცოტა თუ არ გავნარავ ნუ მართლა აღვიღებით ავიღებ ნარას ნარას რუსები არიან აბსოლუტურად რუსი საერთოდ ერთი სხვა ეროვნება ადამიანები ვერ ვნახავთ რუსი იმიტომ რომ ცოტა გამოცდილებდა ეს ვიღებ მიაწეკით ნარავით რაღაცა ну кай ძლიერად თამაშით YouTube-ზე ნახავ შემდეგ მე მინდოდა გავხსნა მაგრამ სულში ასეთ პროფესიონალი არა ვარ რომ ეგენი მეთხილები ახლა აი ნახავთ ნახეთ როგორ დამიწა ფერმა ტორცები პრიბოი რაღაც დაახლოებით ესეთი ქვია კონტო გამო ფეში ესეთი იმიტომ რომ გიგას გამიშა სამფარი გოდა იგი ჩვენგან მინია პატარა საჩუქრად მინები მიყვარს მე სიუბიზებს გაკეთებოდან საკუთრებით მინების ხალხისთვის ძალიან მომწონს ის მომენტები როცა ხალხს მინას უდებ და ის ვერ ამჩნევს და ბუხ ან ამჩნევს და მაინც ბუხ ძალიან მაგარია როცა ტესტერვერი იყო ღია და ეს იყო გუშინ წინ, ანუ გუშინ უკვე დაიკეტა ტესტერვერი, ტესტერვერი და იყო ღია ტესტერვერზე შევედი და ვიყიდე კაი კომბინაცია და ხშინ რა ნუბი ვიყიდე კომბინაცია მოლოტივა სპი M3-M3-ზე და ასევე დაჩენის ფული რაც დამჩა ვიყიდე მინები ну мере შევედი სეტუბში სადაც მინების შეუჩერებლად დება იყო დაშვებული ამიტომ ძალიან მაგარი გამოვიდა მაგარი ნახატები რაღაცები გავაკეთე მინებით მაგარი ნახატი მინით არა მინით რო გავაკეთე ეს ნახატი არის მაგარი რა იმიტომ რომ მინებით არის გაკეთებული უი ტური დამთავრდა ამით ჩვენ ეს პლეიც დასრულდა. ხო, ახლა მიწვიდა და დავთავრდით. ესე იგი ეს არის ჩემი პირველი Let's Play. რა ვიცი, შეიძლება არ მოგეწონოთ. თუ არ მოგეწონებათ დისლაიქი იქვე იქნება. თუ მოგეწონებათ ლაიქი ერთი წამის საქმეა და არ დაიჯაროთ მეგობრებო. ასევე გააზიარეთ არხი და თოთ გააზიარეთ არხი. არ დაგეზაროთ, იმიტომ რომ სულ ორი წამის საქმე. რა ვიცი იმედი ვარ კაი გამოვა დღეს ავტვირთავ აიხავე ავტვირთავ YouTube-ზე რავი იმედი ვარ რომ ლაიკებს დააგროვს იმიტომ რომ თუ ლაიკები ან ნახვები მაინც ან გაზიარება სულეთია რომელი მაინც ცოტა იმდენი არ დააგროვა რომ მოსატუნი იყოს ჩემთვის ხო მე აზი არ აქვს ყველაფერს გაკეთებას და უნდა შევეშვე ჩემთვის მოსატონი წარმოიდგინე ცირე იქნება იმიტომ რომ მე არ ვაკეთებ ისეთ პროფესიონალურ Let's Play-ს რომელსაც მაგალითად აკეთებს ბევრი სხვა ეპიშტიკი არ დავასახელებ ახლა უბრალოდ იმიტომ რომ მე როცა ვიწყებ Let's Play-ს გადაღებას მე უყურე სხვა ეპიშტიკებს და მაინტერესა როგორი იყო მათი სტილი და ყველა სტილში შევამჩნე ის რომ ყველა ყველა იყო ტიტულში რაღაცა კარუჩე ცდილობდა ფლაგები მარტო თავის თავ მე უფრო დუმო პატარატური უფრო ისეთ კომბინაცია რო გახარდა ხოცავ ნუ კაი ჩემი აქვს პატარატური იმიტომ რომ მეტი ბრძოლა შეგნით
TikTok, Shade, the Bible, Divan, the Infinity.